გუშინ გუიაღამი ჩოხატაურში ლეო ანდღულაძეს თავს შეიარაღებული პირები დაესხნენ და სასტიკად ცემეს. მომხდარ ჩოხატაურის რაიონული პოლიცია იწიებს. Ნიღბიანი შეიარაღებული პირები ლეო ანდღულაძე საკუთარ სახლში ღამის 2 საათზე გაუსწორდნენ. 76 წლის მამაკაცმა გადაჭრილი სანადირეთობით შეიარაღებულ სამ ნიღბიან ახალგაზრდას წინააღმდეგობა გაუწია. ანდღულაძემ ყაჩაღების მოგერიება შეძლო, თუმცა წინააღმდეგობის გაწევისას იარაღი გავარდა. თოფის ხმაზე ოჯახის წევრები გამოვიდნენ, თავდასხმელები კი გაიქცნენ. ჩემმა მეუღლემ თოფი და გადაჭრილი თოფი დაუნახა, ამალავდა შარვალთან და უცებ იმან ამოიღო ეს თოფი და ჩემი კიდე იგია მოხუცი კი ამარა ისე ძლიერი აქლა ის არა. ხო და სტაცა ლულაში და კონდახში ხელი. თანაც იმანაც ორი ხელით, ორი ამან, ორი იმან და ისე ცდილობდა რომ თავისთვის ლულა იქეთ ყოფილიყო რომ არ ეცდინა და ამდენ ჭიდილში ისათქვია წაიქცა თავი მას კონდახტი მოხდა ის თავში შვიდინაკერი აქვს დადებული თავზე. ამ დროისთვის დაზარალებული მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მომხდარზე გამოძიებას ჩოხატაურის პოლიციის სამართველო აწარმოებს.